ვიძინაი ვანიშვილი აგრძელებს ქართველი ერის სოციალურ-ეკონომიკურ გენოციდს. ესაც გენოციდია. მთელი საქართველო ბიზნესად გაიფორმა. ოჯახში წაიყო. და ეხლა უკვე იტაცებს სოფლიო მნიშვნელობის კურორტ წყალტუბოს, რომელიც ქართველი ერის ეროვნული სიმდიდრეა. მე ვაფრთხილებ წინასწარ ყველას, ვინც ხელს მოუწერს ამ შარაგზის ყაჩაღს აღნიშნული სიმდიდრის გადაცემას. რომ ხელისუფლების შეცვლისთანავე რა ძანმალი მოხდება, ყველა ხელმომწერო, ვინც აჩუქებს წყალტუბოს, ვინც აჩუქა აბასთუმას, მწვანე კონცხი, დენდროპარკი, ბოტანიკური ბაღები თბილისსა და ბათუმში, იპოდრომი, ლაგუნავერე, თბილისი პანორამა, საყდრისი, ყველა ხელმომწერი თანდობის პირი წავა ციხეში, აგებს პასუხს და მერე უნდა იწყება ტირილი რეპრესიებზე, დევნასა და სხვა პოლიტიკურ სეგრეგაციაზე.